გამარჯობა, მე ნუცა გამცემლიძე ვარ, გადაცემა ფერმის ახალი წამყვანი. შეიძლება გეცნობოდეთ კიდევაც, რადგან საქართველოს პირველ არხზე მიმყავდა პატარა რუბრიკა მოგზაურობაზე. ახლა კი იწყება ახალი თავგადასავალი აგროსამყაროში. შავი ზღვა, ლურჯი ცა, მარად მწვანე ხეები, მანდარინის ბაღები, სუბტროპიკული ჰავა და პირველი მანდარინის რთველი, რომელშიც პირველად მივიღებ მონაწილეობას და ძალიან მიხარია, რადგან მანდარინი ყველაზე მეტად მიყვარს. ამოვედით აჭარაში, სოფელ წავროკაში, სადაც გამოცდილი ფერმერი გია რომანაძე ამ არაჩვეულებრივ მანდარინების ბაღში მოგვიყვება ყველაფერს მანდარინის დარგვა, გახარება და მოყვანაზე. გამარჯობა გია. უჩემოდ დაგიწყიათ უკვე მანდარინის კრეფა. ეს კარგახნის წინ დავიწყეთ, ეს ბოლო დღეს ერთი დღე გადავკჭა და ვсё ერთად დაახლოებით 9 ტონამდე დამჭა და დამთავრდება ეს. ეს არის საადრეო მანდარინი, ხო? ადრეულად ჯიშის მანდარინი არის, ხოთაშორის ძალიან გამართლებულია და ძალიან ბედნიერი და ყვაყოფილი ვარ მე პირადად. ძალიან კარგი. რამდენი წელია რაც ეს ბაღი გაქვთ? თებერვალს შეუსრულდა ზუსტად 9 წელი. თუ გულით ნებისმიერი ფერმერი მოინდომებ, სამი კომპონენტის აუცილებელი ცოდნა არის საჭირო. რომელია ეს სამი კომპონენტი? პირველი არის მიწის კომპონენტი რაც არის, მეორე გამოცდილი ნერგები უნდა იყოს და უნდა იცოდე რა ნერგს გავს და მესამე, აი ქიმიური და ორგანული სასუქების მიცემის დრო და პერიოდი. სხვა არაფერი არ ჭირდება, არც გათოხნა ჭირდება, არც დაბარვა ჭირდება. ნიადაგი როგორია და ეს ტერასები თქვენ თვითონ გააშენეთ? კი ბატონო, ნიადაგი არის ნეიტრალური ნიადაგია. ეს იმას ნიშნავს, რომ ეს გავიკეთებ, თორე ვერ ხედავ. კი ბატონო. იმდენად ნეიტრალურია, რომ ზუსტად ზედ მანდარინისთვის არის გამოჭრილი. ახლა ჩვენთან ძალიან მცირე მიწიანი ნიადაგებია. კი ხედავ, გადაიხედე, გადმოიხედე. თან ვაკებორჩვიანი ადგილებია. ამიტომ ყველა ვარიანტი ჩვენთან ტარასის გაკეთების გარეშე გამორიცხული. ყველა მანდარინს თუ დააკვირდებით, ტარასე ინდივიდუალურად ზის. ამიტომ ყველა მზის სხივი ყველა მანდარინს თანაბრად გადაუნაწილდება. ეს ჩვეულებრივ ვაკე ადგილში ასე არ ხდება ხოლმე, რატომ? იმიტომ რომ ერთმანეთში მიდის ეს მანდარინი და ერთი სტოტი მეორე ტოტს უფარავს ხოლმე და მეორე ყოველთვის დაჩაგრული რჩება. სწორედ სადაც ეს ტოტები ჩაგრავს ერთმანეთს, ზუსტად ჭიაღუას და ტიპების ავატოფებას იქედან იწყება. რომელი დაავადება ახასიათებს მანდარინს? ეხლა ძალიან ბევრი დაავადება აქვს. მაგალითად ავიღოთ, არის ისეთი ჭიამაია, ხო? ეს იმდენად სასარგებლო მწერია, რომ ერთ ჭიამაიას დღეში მილიარდობით პარაზიტული ბაქტერიების მოსპობა შეეძლო. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ადრე კომუნისტების დრო იყო, რატო ჭირდებოდა 4-ჯერ, 5-ჯერ, 6-ჯერ მანდარინის შეწამვლა. ეხლა ეს ჯიშის მანდარინი წელიწადში 3-ჯერ ჭირდება შეწამვლა. დღეს ისეთი პრეპარატებია გამოსული, რომ სწორედ იმ ბაქტერიებს კლავს, რომელიც მისთვის პარაზიტია, როგორცა ჭიამაია და ასეთი, პირიქით აძლევს საშუალებას, რომ განვითარდეს. ანუ დიახ, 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 ანუ ბიოლოგიური მეთოდიც ჩვენთვის არის სასარგებლო. თქვენ რომელ მოვლადაცვით საშუალებებს იყენებთ? ხშირად მეკითხებია, რომ გამომარტებაში რა რიცხვში გავაკეთოთ პირველი წამლობა. პირველი წამლობა გამომარტებაზე უნდა მოხდეს იმ მომენტში, როდესაც კვირტი გაიბერება. ეს შეიძლება 10 დღით გვიან მოხდეს, შეიძლება 10 დღით ადრე მოხდეს. ამიტომ როცა მე ჩემ მეგობრებს და ვისაც დაინტერესებულია უხსნი, არა რიცხვებით ვეუბნები, არამედ იმ კონდენციით ვეუბნები, რა კონდენციაში ჭირდება მას დაწამვლა. ეს გამომარტება მეც რო გამაგებინოთ, რას ნიშნავს? ეს ჩვეულებრივად მანდარინის ტერმინოლოგიამ შემოიტანა ჩვენთან გამოზაფხულება ჩვენ ენაზე. მანდარინის დიახ, თქვენ ხინვები გადასულია, უკვე კვირტი სადაცა იბერება და სწორედ აი იმ პერიოდიდან უკვე რაკი მცენარე იღვიძებ, მას ჭირდება უკვე დახმარება. მე მაგალითად მომინდა ხა ძალიან მანდარინის ბაღების გაშენება, აი რა უნდა გავითვალისწინო? თუ დააკვირდებით მანდარინის ძირის ნერგებს, ნებისმიერ ხესთან რომ მიხვიდე,
მუხლის ქვევით არც ერთი ტოტი არ აქვს. მამაჩვენის დარგული ბაღები როა. ერთი ტოტი კი არა, 10 ტოტი არის წამოსული და თქვენ წარმოიდგინე ავატყოფობა თავიდან კი არ მოუდისხეთ. მოუდის ძირიდან. ამიტომ ერთი ტოტი როა, მისი დამუშავება მარტივია და როცა 10-ია, წარმოიდგინე, ანუ 10-ჯერ მეტი ხარჯი ჭირდება და თანაც 10 როა, ერთმანეთში ეხლართება ეს ტოტები და ძალიან დიდი პრობლემების წინაშე დავდგება. და ალბათ მზის გადანაწილებასაც ვეღარ. ყველაფერი, ეს ისეთი რაღაც არის. აი ჩვენ მათემატიკოსები ხშირად ვამბობთ, ჯაჭვი არის შექმნილი და why to იქ ერთ-ერთი ჯაჭვის კომპონენტი დაირღვა. ჩათვალე რომ ის წელი გვაქვს ჩავარდნილი. რა კარგია თან მათემატიკოსი რო ხართ, ესე იგი სულ კარგი გათვლები გექნებათ ამბახთან დაკავშირებით. არა, ეს ჭკვამბე რო 8 წლის წინ მქონებოდა 9 წლის, აქ ჩათვალეთ რომ 1000 ლუკეცეთში მდგომარეობა მექნებოდა. ეს ბაღი 3 მეტრში არის გაშენებული. ეს დარგი 4-5 მეტრში და შუაში თითო ძირი ლიმონი დარგი. ამას დავარქვი მიწაში მიწის მოგება, რატომ ზუსტად ორივე მცენარე ერთ და იგივე დროს ყვავის, ნახევარი დოზირება წამალი ჭირდება და შეიძლება სადაც თქვა 500 ძირი მანდარინი მიგიდი, წაგივა სადღაც 450 ძირი მანდარინი და პლუს ამას 450 ლიმონის ბაღი პლანტაციაში ქრება. ეს თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ერთმანეთთან ისე ჰარმონიით ცხოვრობენ ეს ორი მცენარე, რომ დაჯექი და უყურე რა, რომ თქვა ხმამაღლა ლაპარაკი მცხენია, რომ ეს აურეკი ამ კაცო იტყვიან, მაგრამ ნებისმიერი მცენარესთან რომ მიმიყვანო და მითხრ ამას რა პრობლემა აქვს, გეტყვი აქედან რა პრობლემა აქვს, აბსოლუტურად ისე მცენარეების ენაგესმე. კი, ხა 20 ლარი მანდარინს რომ აიღებ და 5000 ლარი რო არ დაგრჩება, არა მაგის შენი საქმე, თუ სწავლა არ შეგიძლია, თუ შენი ხელით მუშაობა არ შეგიძლია, მაშინ ნებისმიერ საქმეს უნდა დაანებო თავი, მაშინ ფული უნდა გადამიხადო, იყიდო უნდა ჩემგან და წაიღო და ჭამო სახი. მანდარინის შემთხვევაში როგორი ფორმა უკეთესი არის, ლიდერული თუ ჯამისებური? აი ნახეთ ახლა, ე კარგი, კიდე რომ ეს კითხვა დამისვით, მომავალში ეს ასეთი კი არ გახდებოდა. ეს ჩემი სიმაღლე გახდებოდა და ის ზალა რომელიც ნაყოფში უნდა წასულიყო, აი ამ ტოტში წავიდოდა. ამიტომ თუ დააკვირდებით ჩემ ბაღს, თითქმის თავიდან ბოლომდე ერთ სიმაღლეზე არის. ანუ გასხლა, ანუ მივეთით რაზე. მე მეგონა პირიქით აღარ ყოფნი და მაგრამ აი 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 მთელი ძალა ესე იგი ზევით. აი გაგზარდა ღმერთმა, ზუსტად ეს მინდოდა მეთქვა. აი ზუსტად თქვენ მე მიხარია რომ თქვენ მიდით იმ სათქმელზე რაც უნდა მე მეთქვა. ანუ თუ გვინდა შედეგი მივიღოთ, მანდარინში წნევა უნდა ერთი და იგივე გავხადოთ, მაგრამ წნევას როგორ გავხდით ერთი და იგივე, თუ წვეროებიდან დავიწყებთ გასხლას და როცა წვეროებიდან გაიცხლება ის წყალი ამას რომ აღარ მიაწვება, ყველა ტოტებზე გადანაწილდება და მარცვალი საკიდა ბუნებრივად ერთი და იგივე მოვა. მაინტერესებს თქვენ ბაღში რა ჯიშის მანდარინია? ტიახარა უმშიო. იახარა უმში. დიახ, რომელიც დაახლოებით ლამაზად ჟღერს. რა ვიცი, ახლა სილამაზის ჟღერის რა მოგახსენოს, მაგრამ ერთი ნაგდათ ვიცი რომ ფულის კარგად შემომტანი კი არის და ამ ხრივ თუ არის იმდენად მნიშვნელოვანი. დიახ, ფერმერისთვის ალბათ ყველაზე მეტად ეს არის მნიშვნელოვანი და ძალიან კმაყოფილი და ძალიან ბედნიერი ვარ. თითო ძირიდან რამდენ კილოგრამიან მოსავალსელით? ეხლა გააჩნია 100 აქვს მანდარინის. როცა 12-დან 14 წელს მიაღწევს, უკვე საშუალოდ ეს შიში 50-დან 60 კილომდე იძლევა ყოველ წელიწადს ნაყოფს. ეხლა შეიძლება მეტით დატვირთო. ოღონ ხარისხი დავარდება, რომ 50 კილოზე მეტის დატვირთვა არ შეიძლება. სწორედ 50 კილოა ის სტანდარტი 50-დან 60-მდე 120-130 გრამიანი ნაყოფი. ფორთოხალივით. კი ბატონო, დაახლოებით. და რა ღირს, რამდენად აბარებთ ესეთ ფორთოხალივით მანდარინებს? ეს ღმერთს მადლობა, 2 და 20 თეთრად თავისუფლად გავიდა დიდი პატარა, ოღონდ თავარია ყვითელი ყოფილიყო რა. როგორ ატყობთ წელს კმაყოფილი იქნებით თქვენი მოსავლით? ჯერჯერობით 3 ტონა მოუკრიფე და ახლობით 9 ტონა კიდე იქნება და მეტი რა უნდა ამ საწყალმა მეტი რა უნდა გამიკეთო. თითქმის არაფრით 8000 ლარი შემოიტანა და ყველაზე მსხმოიარე ციტრუსი რომელია? ლიმონი, მანდარინი? ტელევიზია იყო, არ ვიცი რომელი ტელევიზია იყო და გამისვა ასეთი შეკითხვა. სამი ჯიშის ნარგავი გაქვსო, ციტრუსი, ფორთოხალი, მანდარინი და ლიმონი. ყველაზე მეტი რომელი გიყვარსო? მე ვუთხარი ყველაზე მეტი ლიმონი მიყვარს მე. რატომ და მე ვუთხარი, მე მძინავს და ის ფულს აკეთებდა და მართლაც მასია. სამ მოსავალს რომ მოგცემს და ერთი ძირი 200 ლარს ფულს რომ გაგიკეთებ, ამაზე უკეთესი რა გინდა? თუ კი კაცო 200 ლარს უკეთებს ლიმონი, მანდარინი, რა თუნდა ლიმონი გააკეთოსო? არა, ლიმონს არა ყველგან ისეთი ადგილები რომ ლიმონმა იგვავოს და კარგად წავიდა. თქვენ მაშკაცო, თქვენ წარმოიდგინეთ რომ ჩემ ტერიტორიაზე
დაახლოებით 50 ცირი ლიმონის ადგილი მაქვს. სხვაგან სადაც არ უნდა დარგა ეს ლიმონი, არ შრება ფიზიკურად. ესეთი მსხმოი არ იქნება, ვერ იქნება, იმიტომ რომ ლიმონი მაინც სათუთი ხი არის. აქ რომ ლიმონი ჩვაში დამერგა 14 დროში, მაშინ ჩემზე მეტი ბედნიერი კაცი დღეს არ იქნებოდა და სანამ სანერგე მეურნეობაში წავალთ, მანამდე უნდა მომაკრეფინოთ ცოტა მანდარინი, რომ პირველად მივიღო მონაწილეობა. რთველში. წავალზანდი თქვენ შემოგეულეთ. ეგა გასწევთ, იმიტომ რომ აქედან მე ვიცი უფრო სად მივიდივარ. ჩვენეთ როგორ მოუჭრა სწორად? პირველ რიგში არც მაღალი ყუნწი, არც დაბალი. აი საშუალოდ უნდა გადაჭრა, იმიტომ რომ ოო, კარგია. ცოტა მოუწყვიტე. არა უშავს. ნახე ახლა მეორეს უკეთესად. ხო, როცა კი ბატონო. და რაც შეიძლება, ძალიან ხილათ უნდა ჩადო რა. აი ესე ხო, თორე დაიჭყლიტე. კი ბატონო, არ უნდა გაუფული, რა კი უკვე. შეეცადო უნდა და ხილათ. სათუთო, აი აი ესე. ეს შემიძლია უკვე თავიდან ბოლომდე გენდო კრეფა უკვე. აბა ბატონო გია, მანახეთ თქვენი კინკანი. მოგზანდით, მოგზანდით, მოგზანდით. აი, აი ეს არის შენი კინკანი. უკვე ჩემი კინკანი. აი, ეს არის, ნახეთ ფესები როგორ გარეთ აქვს გამოტანილი. ხო. ეს პირდაპირ ცელოფანს გაჭრი ჩვეულებივარ. მოათავსებ ქოთანში, ჯერ შეტანა რაფერი არ ჭირდება და მეერე ჩვენ ვითანამშრომლებ თუ რა ხსნარები და რა უნდა მიაწოდო მას რომ გამო ულამაზესი სცენარია, ულამაზესი სცენარია. მე კარგია, დასაჩუქრებულიც რომ მივდივარ. რამდენი მანდარინი ვჭამე, ხა კიდე კინკანი მიმაქვს. კიდე უნდა გაჩუქო შენ, მე კიდე უნდა გაჩუქო თქვენ. ნახევრად ეკლიანი ლიმონის ნერგი, რომელსაც აი ბავშვებთან არ შეგეშინდებათ, ეკალი არ აქვს და თანაც ოჯახის პირობებში ძალიან კარგად მიდის. ბატონო გია, რამდენი ხანია რაც ეს სანერგე გაქვთ? ეს ნერგები გაუშვიდა, როცა მოსახლეობამ დაინახა რომ მართლა შედეგი მივიღე, ყველა მეუბნებოდა რომ იქნებ ეს ჯიში მაყიდინო, იქნებ ეს ჯიში მაყიდინო და ეს იგი მოთხოვნა დიდია. მოთხოვნა იყო და რა კარგი ყოფილა ფერმაში მუშაობა. ბატონო გია, ძალიან დიდი მადლობა დღევანდელი საინტერესო, გემრიელი და საჩუქრებიანი დღისთვის. მადლობა თქვენ და თქვენ გადამღებ წარმატებებს გისურვებთ კიდევ და რომ გაფართოვდებით კიდევ გეწვევით აუცილებლად. ესე მთავრდება დღევანდელი ჩემი მოგზაურობა ფერმასთან ერთად. ძალიან კარგი იყო, დიდი მადლობა. მადლობა თქვენ და ერთი რაღაცა მინდა გითხრათ, რომ მართლაც ერისთვის და ქვეყნისთვის ძალიან კარგ საქმეს აკეთებთ თქვენ და თქვენი გადამღები ჯგუფი. კარგად სტანდებოდეთ, ნახვამდის. ასე დამთავრდა ჩემი პირველი მოგზაურობა ფერმასთან ერთად აჭარაში. გვიყურეთ ყოველ კვირას 15 საათსა და 30 წუთზე და ჩვენთან ერთად იმოგზაურეთ აგრო საქართველოში. Thank you.
ჩემთვის საყვარელი საქმიანობა იოგით და მედიტაციით დაკავება. ეს მათავისუფლებს გარესამყაროს განწამოსული სტრესებისგან და ზეწოლებისგან. სოფლის მეურნეობასთან ძალიან ახლო კავშირს ხედავ მედიტაციის მიმართულებით და რატო. მედიტაციის დროს რჩები საკუთარ თავთან. ასევე არის სოფლის მეურნეობაში, როდესაც თითოეულ მცენარეს უვლი. შენ გიწყდება ყოველგვარი აზრები, ყოველგვარი ფიქრები და კონცენტრირებული ხარ იმ ერთ კონკრეტულ საგანზე. როგორ მოუარო, როგორ ემსახურო და მსახურება ხდის ადამიანად. ასევე არის მედიტაციაში და ცხოვრებაში, თუ ხარ მსახური ხარ ადამიანი. მე ვარ ბადრი ციკუბაძე, ცხინვალიდან. 91 წელს მომიწია ცხინვალის დატოვება და პაპასთან საცხოვრებლად გადასვლა. 9 წელიწადი ვიცხოვრე სოფელში, რაც საკმაოდ პროდუქტიული აღმოჩნდა ჩემთვის ბუნების მცენარეების გასაცნობად, რადგან პაპა იყო ძალიან კარგი მეორნე. მისგან ვისწავლე მცენარეების მოვლა, გასვლა, დამყნობა და სხვადასხვა მანიპულაციების ჩატარება. სკოლის დამთავრების შემდეგ მომიწია სოფლის დატოვება და ამ საქმიანობასთან მოწყვეტა, რაც ამ ხნის განმავლობაში მუდმივად მაკლდა. 4 წლის წინ შევიძინე მიწის ნაკვეთი გორთან ახლოს და დავკავდი ბიოლოგიურად სუფთა პროდუქტის მოყვანით. 2 წლის განმავლობაში ცადე ადგილობრივ ბაზარზე პირველადი პროდუქციის გაყიდვა, რაც ნაკლებად მომგებიანი აღმოჩნდა. ამის შემდეგ ვიფიქრე უკვე მაღალღირებული პროდუქტის შექმნაზე, პირველ რიგში ჩირის შექმნაზე. და საჭიროება გახდა ჩირის აპარატი მომეძიებინა. ადგილობრივ ბაზარზე, ასევე უცხოურ ბაზრებზეც აღმოჩნდა, რომ საკმაოდ ძვირადღირებულია და მე ვერ შევწდებოდი და გადავწყვიტე, რომ ჩემი დიზაინით, ჩემი კონსტრუქტით გამეკეთებინა საშრობი აპარატი. ელექტროობასთან საკმაოდ ახლოს ვარ, რამაც საშუალება მომცა, რომ ელექტროდიზაინზე მემუშავა. დამჭირდა აეროდინამიკის შესწავლა და სხვადასხვა კონსტრუქციების მოძიება და ამ ყველა ერთობლივი სიმბიოზით გამომეყვანა ჩემი დიზაინით უკვე აპარატი. ჩირის წარმოებასთან ერთად საშრობი აპარატების წარმოებაც იქცა ჩემს ერთ-ერთ ძირითად საქმიანობად. უკვე ეს მოდელი გავამრავალფეროვნე იქიდან გამომდინარე, რომ კლიენტს სხვადასხვა მოცულობის და სხვადასხვა მწარმოებლობის აპარატების ჭირდება და მოერგე კლიენტის მოთხოვნებს, რაც საინტერესოც არის ჩემთვის, იმიტომ რომ მრავალფეროვნება აქვს და მუდმივად ექსპერიმენტები გიწევს, მუდმივად ცდა გიწევს. ეს რაღაც ისეთი საინტერესო პროცესი არის. პირველ ეტაპზე დავიწყე ქლიავის ჩირის წარმოება და შემდგომ უკვე ვცადე სხვადასხვა ვაშლი, ხურმა, სამკურნალო მცენარეები, ჩურჩხელა, ტყლაპი. ჩირის გამრავალფეროვნება კიდევ უფრო შეიძლება და უფრო მაღალღირებული პროდუქტის შექმნა, ამიტომაც დავიწყე უკვე ჩირის შოკოლადში სხვადასხვა ხილთან ერთად დამზადება, რამაც საუკეთესო შედეგი მომცა იმისთვის, რომ კლიენტს ვთავაზობ განსხვავებულ პროდუქტს, საინტერესოა, მით უმეტეს ბიოლოგიური პროდუქტია და გემონური თვისებებით გამოირჩევა. მე არ მაქვს დიდი რაოდენობით, მე მაქვს მცირე რაოდენობით, თუმცა ვყიდი პირად ნაცნობობაზე. ერთხელ რომ გასინჯავს ადამიანი, რომ ჩემს ხილს პირადად მიცნობს, ჩამოსულია და ნახა როგორ ვაწარმოებ ამ ყველაფერს, ის არის უკვე ერთგული კლიენტი, ასე ვთქვათ. ქართველი კაცი რომ პურის სათესად მიდიოდა ყანაში, აიღებდა ასე პურს პეშვით და მოაპნევდა. ესა ობოლ ღარიბებსა, კიდე მოაპნევდა, ესა ჩიტბეღურასა, ესეცა კიდე ჩემს ოჯახსა. ანუ რას ნიშნავს? ერთი მესამედი მიდის ბუნებისთვის. ჩვენ უნდა დავუტოვოთ ერთი მესამედი ბუნებას, თუ არა და რაღაც სახით აუცილებლად წაგვართმევს ამას. ეს იქნება დაავადებები, ხარჯი, ხო? თან როგორ არის, როგორც ანტიბიოტიკებზე ხდებით დამოკიდებული ადამიანები, მცენარეებიც ასე ხდებიან წამალზე და სულ მეტი და მეტი წამალი სჭირდება. შესაბამისად, კი ვწამლით და კარგ მოსავალს მივიღებთ, მაგრამ ხარჯი რომ დავითვალოთ, პირველ წელიწადს თუ 3ჯერ შეწამლე, მეორე წელიწადს 5ჯერ სჭირდება, მესამე წელიწადს 6ჯერ და ვეღარაუდი ხარ ამ წამლას და გაღებულ ხარჯებს. შესაბამისად, ბიოლოგიურად სუფთა პროდუქტის წარმოებას ალტერნატივა არ აქვს, იმიტომ რომ ჩვენი ოჯახებისთვის, ჩვენი გარშემო მყოფების ჯანმრთელობისთვის არის უმნიშვნელოვანეს. ამ ეტაპზე სერტიფიკატი არ მაქვს, თუმცა ვაპირებ, რომ ბიოსერტიფიკატი ავიღო და უკვე შემეძლება როგორც საქართველოს ბაზარზე, მარკეტებში შესვლა, ასევე საზოგადოებრივად გატანა ჩემი პროდუქციისა.
ადამიანები ყოველთვის ვეძებთ ჩვენს დანიშნულებას ამ სამყაროში და ჩვენს მისიას. რა არის ჩვენი დანიშნულება, რატომ მოვედით, რა უნდა ვაკეთოთ, სანამ ცოცხლები ვართ და ჩემთვის მაგალითად სოფლის მეურნეობა არის ის მიმართულება, რაც მაგძნობინებს ამ ბუნებრივი ჯაჭვის ნაწილად ჩემს თავს. აქამდე მიყავხარ სიყვარულს. სიყვარულს მცენარისა, სიყვარულს იმ თუნდაც იმ ჭიაღოისა, თუ კი გააცნობიერებ რა დანიშნულება აქვს იმ ჭიაღოს, აუცილებლად შეგიყვარდება იმ წერს და თვითონ საკუთარ თავს. ადამიანები ვართ ხის ფოთლები ვართ. ვირხევით აქეთ იქით და ჩვენ ფესვები თუ არ გვაქვს, ძალიან მყიფეთ გრძნობთ თავს და აი სოფლის მეურნეობა ის სფეროა, რაც მაგრძნობინებს ჩემს ფესვებს და ხელს მიწყობს მყარად დადგომაში.